საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2197 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია, დღესაც გაზრდილია, რა თქმა უნდა, თქვენთვის და შეადგენს 57923 ლარს და გარდა ჯეკპოტისა, ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 27000 ლარს გადააჭარბა და ეს სულიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2197. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ტრადიციულად მინდა გისურვოთ ყველას წარმატება და ძალიან ბევრი მოგება. დაველოდოთ და ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. პირველი ბურთი გამოჩნდა, ვხედავ რომ მწვანეა და ეს არის 23. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხატული თქვენს ბილეთში. დაველოდოთ მეორე ბურთსაც, რომელიც უკვე მოემართება ჩვენსკენ და ეს გახლავთ 31. 23 და 31, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. აქვე მინდა შევახსენო ჩვენ ერთგულ მაყურებელს, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული და ამასობაში მესამე ბურთი არის 30. 23, 31 და 30. მეოთხე ბურთის ჯერია და ეს არის 32. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად. რამდენი სამიანი გვაქვს? 23, 31, 30 და 32. ვნახოთ როგორ დავასრულებთ კომბინაციას და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 16. ახლა კი დროა მე უცებ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 23, შემდეგ 31, 30, 32 და 16. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2197 გათამაშების კომბინაცია და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მინდა შეგახსენოთ, რომ უმაღლესი საპრიზო კატეგორიის მოგებისთვის საჭიროა მხოლოდ და მხოლოდ ერთი ლარი, ერთ ლარად შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენი ბილეთი ჩვენ საიტზე loto.gr მთელი საქართველოს მასშტაბით და შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ჯეკპოტის თანხა შეადგენს 57000 ლარზე მეტს, ასე რომ იჩქარეთ და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი. ჩვენი შედეგების დროა ახლა. შედეგებიც ეკრანზეა და მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 598-ს, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვლოცოთ ჩვენს მოგებულებს, ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.